მზად შეხერთმა ხარჩო და ლობიო ლონდონის სუპერმარკეტებში. ქართული ორიგინალურად დაფასებული კერძების იდეა ადგილობრივ რესტორანს ეკუთვნის, რომლის ქართული სამზარეულოც ბრიტანელების განსაკუთრებული მოწონებით სარგებლობს. გახდება თუ არა ისეთივე პოპულარული ქართული წვნიანი დრო გვიჩვენებს, მანამდე კი სუპერმარკეტში ნაყიდ ფილას მხოლოდ გაცხელება ჭირდება და ევროპის ცენტრში ქართული ლანჩი მზად არის. ქართულ სუპებს ინაბებთ? ჩიხირთმის ხარჩოს და ლობიოს დაგემოვნებას მყიდველს ლონდონის სუპერმარკეტების ერთ-ერთ ქსელს შესთავაზობენ. სუპერმარკეტმა ხუთი სახეობის ქართული კერძის გაყიდვა დაიწყო. ეს ჩემი ხვალინდელი ლანჩია. ძალიან გემრიელია. სუპერმარკეტში ქართული კერძები კომპანია თამადაში აქვს. ფიროსმანის ნახატით გაფორმებულ ქილაში არომატული მზაწვნიანი ასხია, რომელსაც მხოლოდ გაცხელება სჭირდება. ქათმის, ხმოს და ბოსტნეულის სუპი. თამადის სუპებს ინგლისელებისთვის ადვილად დასამახსოვრებელი სახელები ქვია, ამ დროს მაგალითად ქათმის სუპის უკან ნამდვილი ჩიხირთმა ემალება. ეს არის ძალიან ჯანსაღი სუპი, ამ ეს სუპები გაკეთდება ყოველ მეორე დღეს და ვარგისიანის ვაზა სუპების ქენა 4-დან 5 დღემდე მაქსიმუმ. და სალამალოდ ვგეგმავთ, რომ სხვა ქართული პროდუქციაც შემოვიტანოთ ამ სუპერმარკეტში და სხვა სუპერმარკეტებში, მაგალითად ჩაშუშული, საქართველი, მიგზიანი კერძები. ქართული კერძები ეკოლოგიური და ორგანული პროდუქტი სუპერმარკეტების ქსელში ბაჯინში იყიდება. საკვები ქართული წესით არ არის დამზადებული, რაც ფასს ზრდის. სიძველის მიუხედავად ქსელების მენეჯერი ქართულ პროდუქტს წარმატებას უწინასწარმეტყველებს. ქართული სუფები ჩვენი მყიდველისთვის უცნობია, მაგრამ თუ გასინჯეს კერძს დიდი წარმატება ელის. ამიტომაც ჩვენ დღეს დეგუსტაციას ვატარებთ და მე დარწმუნებული ვარ, ამ პროდუქტზე დიდი მოთხოვნილება იქნება. ძალიან გემრიელია და თან კარგად გამოიყურება. იდეალური პროდუქტია. ორიგინალურად შეფუთული საკვები რესტორან თამადას სამზარეულოში მზადდება. ლონდონის ერთ-ერთი საუკეთესო ქართული რესტორნის მფლობელები მზა პროდუქტის წარმოების დაწყებას კლიენტების მხრიდან მუდმივი მოთხოვნით ხსნიან. მთავარია ხალხი შეეჩვიოს ამ უცნობ გემოს და მე მგონი ეს ადვილად მოხდება. ჩვენ ინგლისელებს გვიყვარს უცხოური სამზარეულოს დაგემოვნება. ქართულ სამზარეულოს ბრიტანეთში ჯერ არ იცნობენ. ამიტომ დროა ეს წარმოდგენა შეიცვალოს. ბრიტანეთში ქართული სამზარეულოს პოპულარობა თანდათან იზრდება. ლონდონში დღეს უკვე 8 ქართული რესტორანია და მათგან ორი სულ რამდენიმე თვის წინ გაიხსნა. ცოტა ხნის წინ რესტორან პატარა საქართველოს ახალი ფილიალი ამუშავდა. გაფართოებას გეგმავს 2 წლის წინ გახსნილი რესტორან იბერიას მფლობელიც.